PMG. საინტერესო შეხვედრა შედგა გუშინ სასტუმრო ქორთიერდ მარიოთში, სადაც ევროკავშირის საქართველოს ბიზნეს საბჭოს და საგარეო საქმეთა სამინისტროს თანამშრომლობის ფარგლებში საზღვარგარეთ საქართველოს დიპლომატიური მისიების ხელმძღვანელები ქართული ბიზნეს სექტორის წარმომადგენლებს შეხვდნენ. ქართული დიპლომატები და ბიზნესმენები უცხოური ინვესტიციების მოზიდვის და უცხოელ პარტნიორებთან სავაჭრო ეკონომიკური თანამშრომლობის განვითარების პერსპექტივაზე საკმაოდ დიდი ხნის განმავლობაში მსჯელობენ. ახლა იმ რეალობის გათვალისწინებით, როცა გუშინ წინ კომერციული ატაშეების სახელმწიფო და უკვე ეკონომიკურ დესპანებად გვამცნეს, რა თქმა უნდა, საინტერესო იყო დიპლომატიური მისიების ოლთან დაკავშირებით გამართული მსჯელობა. მინდა გითხრათ, რომ შეხვედრას ჯამში 70-ზე მეტი დიპლომატიური მისიის ხელმძღვანელი, ანუ ელჩი წესრებოდა, 80-მდე ბიზნესმენები მოვაჯობეთ გუშინ რაოდენობაში. ახლა ეს სტუდია გუშინ ღონისძიებაზე დამსწრეებს ყველას ვერ დაიტევდა, ხო და ამიტომ გადავწყვიტეთ აქ უმასპინძლოთ გუშინდელ მასპინძელს და ორგანიზატორს ვია ჭუმბურიძეს, ევროკავშირ საქართველოს ბიზნეს საბჭოს გენერალურ დივანს, რომელმაც გამართა აღნიშნული შეხვედრა. ბატონო ზვია, დიდი მადლობა მოგზაურობისთვის. და ჩვენთან ერთად არის ასევე გიორგი სვანიძე, იგი ჯეოლაივის დამფუძნებელია. გიორგი, გუშინდელ შეხვედრას ხადია ესწრებოდა, მისთვის ექსპორტი პრიორიტეტული დღე პირველიდან იყო, ამიტომ ხადია ჩვენს დღევანდელ მასპინძლობასაც ვერ გამოაკლდებოდა. დიდამშვიდობის და მიხარია რომ ხართ ჩვენთან. დიდი მადლობა. დიდი მადლობა მოწანებისთვის. ბატონო ზვია, მოდი ესეთი დავიწყოთ. მიუხედავად მართლა გადაღლილი აუდიტორიისა, გუშინ მაინც 2-3 საათის განმავლობაში მიდიოდა დეტალური მსჯელობა. საკმაოდ საინტერესო ინტერაქცია კერძო სექტორს და დიპლომატებს შორის. რამდენად აიღებს სამომავლოდაც? მე ვიცი ამაზე პასუხი, იმიტომ რომ მე უსმენდი თქვენ გამოსვლასაც, სხვების პრეზენტაციებსაც. UGBC მომავალში ამგვარი ფორმატის მუდმივად დამკვიდრების პრაქტიკას, თან გამომდინარე იქიდან, რომ თქვენ აქტიური კონსულტაციები ქონდათ ამ თემაზე საგარეო საქმეთა სამინისტროსთან. გიორგი, დიდი მადლობა მოწვევისთვის, დილამშვიდობისა ჩვენ მაყურებელს. პირველ რიგში მინდა აღვნიშნო, რომ ესეთი ტიპის შეხვედრა პრაქტიკულად პირველად გაიმართა. ისიც მინდა აღვნიშნო, რომ ევროკავშირის საქართველოს ბიზნეს საბჭო რეგულარულად თანამშრომლობს საგარეო საქმეთა სამინისტროსთან და არა მარტო საგარეოსთან, სხვადასხვა უწყებებთან. ჩვენ შევთანხმდით, რომ გვეცადა ეს ფორმატი. ჩვენ ვკითხეთ კიდე ელჩებს, ბიზნესმენებს, თუ ეს ფორმატი მისაღები იქნებოდა ყოველწლიურად, რა თქმა უნდა, კარგია თუ ესეთი შეხვედრა გაიმართა, მაგრამ ისიც თქვით, გიორგი, რომ შესაძლებელია ფორმატი ვცვალოთ. ყოველ წელს რაღაც ახალი შევთავაზოთ. ეს იქნება, თქვათ, არ არის გამორიცხული, შეიძლება ბატონ გიორგი სვანიძესთან ჩასვლა და იქ გამართვა რაღაცა, დავარქვათ ესეთი შეხვედრის ბიზნესის, ან რომელიმე საწარმოში, სადაც შეიძლება პარალელურად აი რაღაც ესეთი საიტ ვიზიტიც გამოვიდეს, როდესაც შეიძლება რომ თქვათ იგივე ჩემ ამბასადორიალი. ხო, აი ესეთი ვარიანტი. და მე ვფიქრობ, რომ იცით რა არის, მეტი ჩართულობა ელჩების ქართულ ბიზნესში. მე გახდით არაერთგზის ელჩი ჩვენი ქვეყნის და პირდაპირ გეტყვით, მე ვიღებდი რა თქმა უნდა რეგულარულად ინფორმაცია სამინისტროებიდან, მაგრამ ეს იყო მშრალი ციფრები. მაგრამ მე არ მქონდა წარმოდგენა თუ ადგილზე როგორ ვითარდება ბიზნესი და თქვათ რა პერსპექტივები გააჩნია ნებისმიერ დარგს და სექტორს. აქედან გამომდინარე, ეცით რა არის, მე ვფიქრობ, რომ ეს ელჩებისთვისაც ძალიან საინტერესოა, ვინაიდან სრული ინფორმაცია მიიღოთ პირდაპირ მოასწრეს თუ არა მონაწილეებმა შეხვედრის, როგორც საჯარო, ასევე კერძო სექტორიდან გულისხმობ დიპლომატებს და ბიზნესმენებს, შეხვედრის შემდეგ თქვენთვის გაეზიარებინათ რა, რამდენად მნიშვნელოვანი იყო მათთვის ეს შეხვედრა, რაიმე უკვე ხომ არ შედგა, გარკვეულწილად შედეგებზე შეგვიძლია თუ არა საუბარი. იცით რა, პირველი რაც დაადასტურეს და ეს არ იყო უბრალოდ რაღაც ერთგვარი, იმიტომ რომ ისინი ჩემი კოლეგები არიან, მეგობრები არიან, პირდაპირ თქვენს რომ მიუხედავად გადაღლილობისა, იმიტომ რომ თქვენ იცით რომ დილის 9 საათიდან პრაქტიკულად მთელი დღე ელჩები ჩართული არიან აი ამ სხვადასხვა ტიპის შეხვედრებში, პირდაპირ აღნიშნეს, რომ ეს შეხვედრა მათთვის განსაკუთრებულად საინტერესო იყო და პირველი იყო, ვინაიდან პირველი იყო, რა თქმა უნდა, ინტერესიც მეტი იყო და წინადადებებიც ალბათ მეორე უფრო კიდე წამოვა შესაბამისად რაღაც პერიოდის მერე. თუმცა მე მაქვს ინფორმაცია, რომ ცალკეულმა მისიებმა და დიპლომატებმა ბიზნესმენებთან ერთად საკმაოდ აქტიურეს და უკვე კი, სხვათა შორის ჩვენ იქ იყო მეორე ფორმატი, ეს
იყო დავარქვათ არაოფიციალური მხარე ამ შეხვედრისა, იქ გამართა კონსულტაციები და გიორგი დამინდასტურებს, რომ რამოდენიმე მაგალითად პირადად ელჩმა ინტერესი გამოთქვა, რომ მეტი კომუნიკაცია ქონოდა და თქვათ იგივე თავის ადგილს სამყოფელ ქვეყანაში სხვადასხვა ბიზნესი წარედგინა. ეს უკვე თავისთავად მომგებიანია და ძალიან კარგი. ბიზნესის განმოსახედიდან რა პერსპექტივებს, პრაქტიკულ პერსპექტივებს ხსნის ეს ამბავი, იმიტომ რომ ჩვენ ერთხელ გვითხოვს, რომ ელჩების მთავარი ფუნქცია სწორედ მე ესე მგონია, რომ არის ქვეყნის ეკონომიკური ბიზნეს დესპანობა, მიუხედავად იმისა, რომ ამაზე ცალკე ალბათ პოზიცია ჩემოვა, მაგრამ რა ტიპის გამოცდილების გაზიარება შეგიძლია პირადად თქვენ უკვე გუშინდელი დღიდან გამომდინარე იმ ბიზნესმენებისთვის, რომლებიც არ იყვნენ გუშინ შეხვედრაზე, არ არიან ჯერჯერ რობიტი UGBC-ის წევრები და უნდა გახდნენ აუცილებლად, თუმაც სურთ ესეთ ინტერაქციაში მონაწილეობის მიღება, რა პერსპექტივებს ქნის პრაქტიკული თვალსაზრისითაც? მე შემიძლია პირდაპირ თქვა, რომ ვაანონსე ბრაზილიის თემასაც, იმიტომ რომ ვიცი ამ თემასთან დაკავშირებით თქვენი ინტერესი და აწ უკვე შემდგარი წინარე განზრახულობა. ბრძანეთ. პირველ რიგში კიდევ ერთხელ მივესალმებ თქვენ ტელემაყურებლებს. გუშინდელი შეხვედრა ჩემთვის იყო ნამდვილად განსაკუთრებული რა და ესე წარმოვიდგინე თავი, რომ თითქმის აი მთელ მსოფლიოს გაუზიარე ჩვენი პროდუქცია და გავასინჯე თითქმის ჩვენი პროდუქცია რა, ბრაზედაც აი ნამდვილად გარკვეულებული და ძალიან ბევრი იქიდან თუნდაც ის სტუმარი, თუნდაც ის ბიზნესმენის სტუმარი, რომელიც ბრაზილიიდან იყო ჩამოსული, გარკვეულებული დარჩა, რომ ნუ თუ საქართველოს არის ეთის ხილის წარმოებელი ქვეყანა და ეს ღვინოს ჩვენ შატოსვანიძის რომელსაც აგემოვნებდნენ, ნუ აი ყოველს დაჟე თვითონ ეს ელჩებიც ჭიქები რო არ ყოფნიდა მიდიოდნენ და აი სადღაცა ჭიქებს ზამატებით ვიღებდი და ამ ღვინოს აგემოვნებდნენ და წარმოიდგინეთ, აი მე ვფიქრობ, რომ ყველა ბიზნესმენისთვის აი ესეთი შეხვედრები, რაც გუშინ ამ ევროპულმა ბიზნეს კონსულატმა მოაწყო, არის უმნიშვნელოვანესი. ჯერ ის, რომ გვიცნობენ ყველა, მეორე ის, რომ გუშინ მოხდა ისეთი რამე, რომ თითქმის 12 ქვეყანასთან 12 სხვადასხვა ქვეყანაში ჩვენ დავგეგმეთ ვიზიტი იმ ქვეყნებში, გამოფენა რა დრო არის ეს ჩავინიშნეთ, ესე იგი თითქმის მთელი წლის პროგრამა გუშინდელი ერთი დღის შეხვედრაში გამოიკვეთა და ჩამოყალიბდა, რაზედაც აი უდიდეს მადლობას უხდი რა. და მე ვფიქრობ, ესეთი შეხვედრები ძალიან ბევრი უნდა მოეწყოს, იმიტომ რომ ბიზნესმენისთვის, რომელიც ექსპორტზე მუშაობს, მისი დააყრდნობის წერტილი ერთადერთი არის ის ელჩები, რომლებიც არიან საზღვარგარეთ და იქ იქნება პრობლემა, იქ რაღაცა ის არის, ყოველთვის ჩვენი იმედი არის იმ ქვეყნის ელჩი და წარმოიდგინეთ, აი ეს ყველა ელჩი იყო ერთად გაერთიანებული და დღეს გუშინ მარტო პრობლემაზე კი არა, ჩვენი პროდუქტის განვითარებაზე იყო საუბარი და რაზედაც აი ამბასადორი წელიწადში ერთხელ, ნუ აი ძალიან დიდი მომონდობის ხარჯულში, თუ ალბათ მაქსიმუმ ორჯერ შეიძლება ამდენი ელჩი ერთნაირად შეიკრიბოს თავენ სამშობლოში. თქვენთვის ის ახალი შესაძლებლობა, რომელიც დაანონსებული არის ბიზნეს კონსულის სახით, ეკონომიკური დესპანის სახით საელჩოებში, რა საჭიროებები არსებობს ამ ნაწილში თქვენთვის, აი რა იქნებოდა მოსახერხებელი და საჭირო და საინტერესო, რომ მათთან რა ფორმის კომუნიკაცია ქონდეთ და რა ტიპის კომუნიკაცია უნდა ქონდეთ მათ ადგილობრივ ბიზნესებთან იმ ქვეყანაში, სადაც ისინი არიან წარმოდგენილები? მე ვფიქრობ, რომ ეს კიდევ უფრო ხელშეუწყობს ბიზნეს განვითარებას, კიდევ უფრო მეც ხელშეუწყობს, რატომ აანონსებ, იმიტომ რომ როდესაც ელჩი არის იმ ქვეყანაში, რა თქმა უნდა, იმ ელჩი აქვს ძალიან ბევრი ოფიციალური შეხვედრა და ის განსაზღვრავს მარტო თქვათ ბიზნეს, არამედ პოლიტიკას და ესეთი დამატებითი კადრი, რომელიც უშუალოდ იმ ქვეყნის ბიზნესმენებთან ნება ჩართული, რომელსაც გათავისებული ექნება და იცის უკვე საქართველოს ექსპორტი, საქართველოს ბიზნესის დაინტერესება, მე ვფიქრობ, რომ აი ეს ზუსტად ის ხიდი იქნება, რომელიც დამ გაცილებით უფრო მეტად ხელშეუწყობს ჩვენ ბიზნესს. ბანო ზუიათ, ეს წლევანდელი წლის მიწურულს, მაგრამ რაც ბატონმა გიორგიმ ბრძანა UGBC-საც, მე ვიცი, რომ გაწერილი აქვს საკმაოდ სერიოზული გეგმები 2019 წელს, ძალიან მოკლედ 2018-ის დასკვნით ეტაპთან დაკავშირებით და ასევე თქვენს გეგმებზე 2019-ისთვის. იცით რა, პირველ რიგში ის, რომ 87 წევრი კომპანია ყავს და წელს 20 კომპანია დაემატა ევროკავშირ საქართველოს ბიზნესსაბჭოს, ეს აშკარად მეტყველებს, რომ ბიზნესს ჭირდება
ყველა მიმართულებით მხარდაჭერა. Ეს არის ერთგვარი კარგი გაგებით ლობირება ჩვენი ბიზნეს ასოციაციიდან. იცით რომ ეს არის ევროპული ერთადერთი ევროპული ბიზნეს ასოციაცია საქართველოში. ჩვენ გვაქვს ტრიბუნა ინვესტორთა საბჭოზე, სადაც პრემიერ-მინისტრი გახლავთ თავმჯდომარე, ასე რომ ნებისმიერი საკითხი, რომელიც ბიზნეს ტკივა და თქვა პრობლემატურია, ჩვენ შეგვიძლია პირდაპირ მივაწოდოთ მთავრობას. Და რაც მთავარია, 2018-ში ბევრი საინტერესო საკითხი აი შესრულდა. პირველი ის, რომ სულ აი ერთი კვირაა დავაფუძნეთ საინტერესო კონსორციუმი, რომელიც ენერგო საკითხებზე იმუშაებს, ორი მიმართულებით. ეს არის შავ ზღვაზე კაბელი, რომელიც მე ვფიქრობ, რომ იქნება ძალიან საინტერესო პროექტი, მაგრამ ჯერჯერობით არის pre-feasibility study-ის მომზადების პროცესი. ჩვენ ახლა ვენაში შევხვდით რამოდენიმე ენერგოკომპანიას, მათ შორის კომპანია POIRS, რომელიც ევროპაში ერთ-ერთი წამყვანი ენერგოკომპანია არის, აი ამ მომზადების და თქვათ მენეჯმენტის სახით, და ვფიქრობ, რომ უახლოეს პერიოდში ისინი ჩამომზადებიან სადღაც იანვრის ბოლოს და ჩვენ გავაფორმებთ თანამშრომლობის მემორანდუმს. ასევე ენერგო storage-ი, რომელიც ამ პროექტში შედის, ეს არის, მე ვიტყოდი, ძალიან საინტერესო თემა. პრაქტიკულად ჩვენ რეგიონში ესეთი ენერგო storage-ი არ არსებობს. ეს საკმაოდ ძვირიანი და საკმაოდ რთული, მე ვიტყოდი, პროექტი არის, მაგრამ ნახოთ, ჩვენ მცდელობა გვაქვს, რომ ეს განმახორციელოთ. აგრეთვე მინდა აღნიშნო, რომ აი ახლა სულ ახლახან 2018-ში ჩამოვაყალიბეთ ბიზნეს დავების მონიტორინგის კომისია, რომელიც უზენაესთან სულ აი ზუსტად გუშინ მქონდა კონსულტაციები დილით და მივიღებ სრულ ინფორმაციას, თუ რა ხდება ბიზნეს დავების თვალსაზრისით, რომ შეგვეძლოს ერთგვარი მონიტორინგი გავაკეთოთ და ვთქვათ, არის წინსვლა ამ მხრივ თუ არა. ვინაიდან ეს არის ძალიან მტკივნეული, ძალიან მნიშვნელოვანი თემა და თუ გინდა რომ ქვეყანა განვითარდეს და ბიზნესი განვითარდეს, სასამართლო უნდა იყოს ძალიან მოტივირებული და არა მარტო სასამართლო, სახელმწიფო, და ერთობლივად უნდა გაკეთდეს ისე, რომ ბიზნეს არ გაუგზელდეს ბიზნეს დავების პროცედურა, იმიტომ რომ ეს არის კატასტროფულად მძიმე მათთვის. და მესამე, რამოდენიმე თემა იყო, რომელიც ჩვენთვის ძალიან საინტერესო არის. ეს იყო ის, რომ პოლონეთში გავმართეთ ჩვენ ბიზნეს ფორუმი 2018 წელს. პრაქტიკულად შეიძლება ითქვას, რომ იქიდან ველოდებით სადღაც წლის პირველ ნახევარში ასევე პოლონურ ჯგუფს, და პოლონეთთან მუშაობა არის ძალიან მნიშვნელოვანი და საინტერესო, ვინაიდან ეს არის დიდი ბაზარი საქართველოსთვის. მარტო რიგი კომპონენტები რომ ავითვისოთ პოლონეთში, ჩათვალეთ, რომ ჩვენი პროდუქციის, რასაც ვაწარმოებთ, 80% მარტო პოლონეთი წაიღებს. ამიტომ ბევრი საინტერესო რამ იყო 2018-ში, 19-ში ასევე, როგორც აღნიშნე, ელჩებისთვის ვამზადებ თელ პაკეტს წინადადებების, თუ რაზე შეიძლება თქვა საინვესტიციო პროექტები წარუდგინონ ადგილსამყოფელ ქვეყანაში, და ასევე სრული ინფორმაცია, თუ რა ხდება ბიზნესის თვალსაზრისით. ბატონ გიორგი, როგორ ასრულებს ჯეულაევი 2018-ს? რამდენად მიაღწიეთ ყველაფერს, დაგეგმოს რაც ჰქონდათ წელიწადში როგორც კომპანიასთან, გარდა იმ გაწერილი კალენდრისა, რაც გუშინ ელჩებთან ინტერაქციისას გაქვთ უკვე, რა გეგმები გაქვთ 2019 წელს? ესე იგი, 2018 წელი განსაკუთრებით კარგად ჩაიარა ჩვენთვის. ეს იყო ბაზრის 100%-ით დამატებით ბაზრის ათვისება. წელს მოსავალი მივიღეთ, თითქმის ძალიან კარგი წელი იყო თვითონ ბუნებრივად, და მოსავალი მივიღეთ ორჯერ მეტი, 100-ზე მეტი გადაჭარბა, რასაც თქვა ველოდებოდით. ძალიან წარმატებული იყო. ჩინეთთან მოვაწერეთ ხელი, ძალიან დიდ კონტრაქტს, და რაც გვაძლევს იმის საშუალებას, რომ წელს საპარტნიორო ფონდთან ერთად 1000 ჰექტარი დამატებით, და ვურგოთ, და 1000 ჰექტრის დამატება უკვე საქართველოში ჩვენი კომპანიის უმნიშვნელოვანესია. პარალელურად, რაც ყველაზე მნიშვნელოვანია და რასაც ჩვენ გვინდოდა და მიგვეღწია ზეთისხილის კულტურისთვის საქართველოში, ეს არის თვითონ ფერმერებმა, გლეხებმა, ყველამ დაიწყო ზეთისხილის დარგვა. და ეს არის, მე მგონი, უმნიშვნელოვანესი, რომ ცოტა ხანში საქართველო იქნება ერთი, როგორიც არის, თქვათ, მე დარწმუნებული ვარ, და აი პირდები და ჩვენ მოგვექნება რამოდენიმე წელიწადში შეგვიძლია ეს დღევანდელი დღე გავიხსენოთ, რომ თხილსაც და ყურძენსაც ზეთისხილი ნამდვილად გადააჭარბებს. იმიტომ რომ არის 1000 წლიანი შემოსავალი, არ ჭირდება იმდენი შრომა, როგორც ვენახს, თქვათ, და როგორც თხილს, მაგრამ შემოსავლის თვალსაზრისით უფრო მეტი მოგებას იძლევა, ვთქვათ, 1 ჰექტარზე ზეთისხილი, ვიდრე ეს დანარჩენი სხვა კულტურა. დაარქივებულია.
Георги შეიძლება ერთი ფრაზა მოკლედ ძალიან მოკლედ აი ესეთ კომპანიებს და გიორგი სვანიძეს გაცილებით მეტი სახელმწიფო მხარდაჭერა პირველ რიგში მე არ ვიცი როგორ ხდება ეს პროცედურულად მაგრამ ერთ ლარად იქნება ეს თუ ხუთ ლარად მას უნდა გადაეცეს ის მიწა რომელიც სახელმწიფო მფლობელობაშია იმიტომ რომ გაფართოვდეს ბიზნესი და რა თქმა უნდა ინფრასტრუქტურა იმიტომ რომ კიდევ ვიძახი ერთადერთი გზა ამ ქვეყნის აი ამ ძიმე მე ვიტყოდი ძიმე ეკონომიკური ვითარება გვაქვს ჩვენ მარტივი ვითარება ნამდვილად არ გვაქვს მოსახლე ბარი ღარიბი და სირთულეები არის. ერთადერთი გადარჩენა არის სწორედ აი ესეთი ბიზნესმენებისთვის და ესეთი კომპანიებისთვის მხარდაჭერა. ასე რომ ეს სახელმწიფო ინტერესშიც უნდა იყოს, რომ გიორგი სვანიძემ გააფართოვოს და 450 ჰექტარი კი არა, რატო 5000 ჰექტარი არ უნდა კონდეს მას, როცა ორი მნიშვნელოვანი კომპონენტი იქნება კახეთში: ღვინო, ყურძენი და ზეთისხილი. ორივე არის ისტორიული, თუ ესე ვიტყოდით, ჩვენი რაღაცა წინაპრებიდან დაწყებული რაღაც განსაკუთრებული პროდუქტი. მადლობა მეგობრებო. უღრმესი მადლობა ზვია ჭუმბურიძეს, ევროკავშირის საქართველოს ბიზნეს საბჭოს გენერალურ მდივანს და გიორგი სვანიძეს, კომპანია ჯეოლავის დამფუძნებელს და მართვა პარტნიორს.